1492 წლის აგვისტოს ესპანეთის საპორტო ქალაქ პალოსიდან უცნობი დასავლეთისკენ კურსი აიღო სამმა კარაველამ, რათა აღმოეჩინათ უმოკლესი გზა ევროპიდან ინდოეთისკენ. ამ საზღვაო ექსპედიციას მეთაურობდა ქრისტეფორე კოლუმბი. მოგზაურობა ორ თვესა და რვა დღეს გაგრძელდა. 79 დღეს, 1492 წლის 11 ოქტომბრის ღამე, 12 ოქტომბრის დილამ შეცვალა, კარაველა სანტა მარიას მორიგე მეზღვაურმა ესპანურ ენაზე დაიღრიალა. ნიცა! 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 დავშვით იატრები! ნავები წყალზე! შემთხვევისათვის ესპანურად დაიყვირა კომანდორმა. მოულოდნელად მოისმა პასუხი უცხო ენაზე. ამერიკა! ბაბგავი! გიმარჯოს. გამარჯობა ჩემო ბატონო. გამარჯობა. უპასუხეს უცხოელებმა ესპანელებს და თითქოს აქ არაფერიაო, დაწყებული საქმე განაგრძეს. ერთი დილი გადაები კიდე დადებენ ესპანელსა. მიეცი ბიჯუნას პური. აჰა. ინდოელები. არა ბატონო. ეგენი ინდოელები კი არა, ინდიელები გახლავართ. ეს ხომ ინდოეთია? ინდოეთია? არა გენაცო. ეს ამერიკა. ეს ინდოეთია. გადაუჯერებელი ყოფილ ხარ შენაკათო. იქნება ბურის ხვას მასწავლო. შენ თვითონ ვინახარ? მე ქრისტეფორე კოლუმბი ვარ. თქვენ? თქვენ ვინახარ? ჩვენა. ჩვენა რაჭველები გახლავართ ჩემო ბატონო. ეს რომანოზია. ეს მარკოზი. ეს თათუნიკა გახლავართ ბატონო. მე კიდე თქვენს კარგად მოგეხსენებათ. ბიკენტი გახლავართ ჩემო ბატონო. ოთხივენი დაჭველები ვართ. დაჭველები? ო, ონიდან შეგა. კოლუმბი ჩაფიქრდა.
ჩაფიქრდა ღრმად. მერე კი სახე გაუნათდა და წამოიძახა. ყველაზე სწრაფები მსოფლიოში! რაჭა, საქართველოს ერთ-ერთი უმშვენიერესი კუთხე, მის ჩრდილო-დასავლეთით მდებარეობს. კავკასიონის ქედსა ჩრდილოეთიდან და სვანეთს, იმერეთს და სამხრეთ ოსეთს შორის დანარჩენი სამი მხრიდან. რაჭა მთიანი ქვეყანაა. ზემო და ქვემო რაჭა. სორია მეგობრის შენიშვნა. მართლაც რაჭა იყოფა ზემო და ქვემო რაჭად. ზემო რაჭაში მთები უფრო მაღალია, ვიდრე ქვემო რაჭაში. ამაში თქვენს ადვილად დარწმუნდებით თუ ყურადღებით და აკვირდებით რელიეფს. მაყურებელს შეუძლია დარწმუნდეს რაჭის მშვენიერებაში. მთების გარდა აქ ბევრია სუფთა ჰაერი. ჩვენს დროში ეს ხომ სიმდიდრეა. ნახეთ? აქ ბევრია თვალწარმტაცი ხეობები, ტყეები, სწრაფი მდინარეები. ისეთი კამკამა წმინდა წყლით, რომ დაჯერებაც ძნელია. ალპიური მინდვრები, წყაროები, ჩანჩქერები და სამკურნალო მინერალური წყლები. ერთ რამეში არ გამომართლად მხოლოდ რაჭველებს. აქ ძალიან ცოტაა სახნავი მიწა. რადგან მიწა ცოტაა, რაჭველები ერთადერთნი ქართველთაგან ძველი დროიდან სხვა ქვეყნებსა და კონტინენტებზე მიემგზავრებოდნენ საშუალს. ამიტომ იყო, რომ ამერიკაშიც ესპანელებზე ადრე აღმოჩნდნენ და სარწმუნო წყაროების მიხედვით თვით ქრისტეფორე კოლუმბს შოთის პურებით მიეგებდნენ. მათ ეს ისტორიული ფაქტი ფოტოზე აღბეჭდეს და შთამომავლობას შემოუნახეს. რაჭველები პრაქტიკული ხალხია, მაგრამ არც იმდენად, რომ უცხო მხარეს ფეხის მოკიდება შეძლებოდათ, ან და ღმერთმა დაგვიფაროს გამდიდრებული ყვნენ კიდეც. ასე რომ, მათ დიდი ხანია მიატოვეს შორეული ქვეყნები, ცხოვრობენ ახლა საქართველოს დიდ ქალაქებში და მისტირიან რაჭას. თუ წინათ რაჭველები კარგ დურგლებად, მზარეულებად, ხაბაზებად და მწირთავებად ითვლებოდნენ, ახლა მათ შორის იმდენი მეცნიერია, რომ სურვილისამებრ შეიძლება გაიხსნას რაჭის მეცნიერებათა აკადემია. 18 აკადემიკოსი, 72 მეცნიერებათა დოქტორი, 212 კანდიდატი, გეოლოგები, ენათმეცნიერები, ფიზიკოსები, აგრონომები, მათემატიკოსები, ექიმები, მსახიობები, რეჟისორები, ფეხბურთელები, ორი მეხანძრე. და ერთი სასწრაფო დახმარების მძღოლი. თუმცა ავიანები ამბობენ, რომ ბედა იმერელი ხავსო. ვახუშტი ბატონიშვილი. ნახოთ რა წერს რაჭველებზე ვახუშტი ბატონიშვილი. მე-18 საუკუნის ცნობილი ქართველი ისტორიკოსი, გეოგრაფი და რუკების შემდგენელი. რაჭა. კაცნი ტანოვანი. მხნენი. ბრძოლაცა შემართებულნი. ძლიერნი. უსაქციო ქალნი მშვენიერნი, მგცევნი და მეორნელი. გმადლობთ. არათუ. ნახვამთ. რაჭველები მღერია. სიმღერას მოგვიანებით ისევ დაუბრუნდება. იქნებ ბოლოს და ბოლოს ფილმის დასასრულამდე გავარკვიოთ, რა დაუბარა რაჭველებს წერეთელმა. გავიდეთ გარეთ.
შეხედათ? ნამდვილი რაჭველი. ხედავთ როგორ ზის? წყნარად, აუღელვებლად, ფიქრიანად. ასე მხოლოდ რაჭველკაც შეუძლია, სხვას არ არის. მეგობარო, ბოდიშს გიხდით რომ გაწუხებთ. ხომ ვერ გვეტყვით, რაზე ფიქრობთ? ჩვიდმეტი. აჰა, გასაგებია. ჩვიდმეტი. მადლობთ, მადლობთ. რა ჩვიდმეტი? ვერ გავიგე? უნდა ვკითხო. აპატიეთ, რას ნიშნავს ეს მაგიური რიცხვი 17? ხო ვერ მეტყვით გეთავა? 18. არა! 18. არა, ძმაო, ეს რაჭველი არ იყო, არა! აი ესენი კი ნამდვილი რაჭველები არიან. სიდარბაისლით, სიდინჯით, სიკეთით, პატიოსნებით გამორჩეული ხალხი. საწყენია, მაგრამ იყო დრო, როცა რაჭველებს მოგრძალებით რომ ვთქვათ, დინჯად მოაზროვნე ხალხა თვლიდნენ. მათ უამრავ ტყუილს უგონებდნენ დაახლოებით ასეთი ხასიათისას. ეს მოხდა ძველად, 100, 200, 300 წლის წინ. აი ამ მოედანზე სიკვდილმისჯილები გამოიყვანეს. სიცოცხლე შეუნარჩუნებ იმას, ვინც რაჭველს გააცინებს.